სიმღერას იწყებს მოძახილი, პასუხობენ შემხმობრები, მაღალი ბანი. კვლავ იწყებს მოძახილი, ზემოდან ჩაერთვის გამყივანი პირველი ხმა. ქვემოდან კვლავ უხმობენ შემხმობრები. ამის შემდეგ სიმღერაში შემოიჭრება დაბალი ბანი, რითაც იქმნება ოთხმიანობა. ქართული ხალხური სიმღერები თავისი აგებულებით და მრავალფეროვნებით არცერთი სხვა ხალხის სიმღერებს არ გავს. ნადური სიმღერები შეუქმნიათ არამარტო ნადის გასამხიარულებლად, არამედ შრომის ნაყოფიერების გაზრდისათვის. შრომის სიმღერების მრავალხმიანობისათვის უცხოელ მკვლევარებსაც მიუქცევიათ ყურადღება. ისინი ერთმანეთს აღიარებენ ამ სიმღერების თვითმყოფადობას, მაღალ მუსიკალურ ღირსებას და შესრულების სირთულეს. ზოგიერთ მათგანს პოლიფონიურობის სამშობლოს საქართველო მიაჩნია. ამიერიდან ქართული ოთხმიანი სიმღერა დადასტურებული ფაქტია. იგი უნიკალურია მსოფლიოს მუსიკალურ ფოლკლორში.